თბილისში კურიერი 12 საათზე ახალ ამბებს თამარ ურუშაძე გაგაცნობთ. თბილისში აბრეშუმის გზის ფორუმი მიმდინარეობს. რიგით მეხუთე ღონისძიება ირაკლი კობახიძემ გახსნა. გახსნითი პანელი საქართველოს, სომხეთისა და აზერბაიჯანის პრემიერ-მინისტრების მონაწილეობით იმართება. ორი დღის განმავლობაში რეგიონის ქვეყნების პოლიტიკური ლიდერები და ბიზნეს კორპორაციების ხელმძღვანელები მონაწილეობას მიიღებენ 7 თემატურ პანელურ დისკუსიაში და განიხილავენ შუადერეფნის, ენერგეტიკის, ინვესტიციების, ინოვაციების და ტექნოლოგიების საკითხებს. ფორუმს, რომელიც მეხუთედ ტარდება, საერთო ჯამში 2000-ზე მეტი დელეგატი ესწრება. ირაკლი კობახიძე საუბრა ღონისძიების მნიშვნელობაზე და საქართველოს როლზე, ქვეყნის უნიკალურ გეოგრაფიულ მდებარეობაზე, საგარეო პოლიტიკაზე, თავისუფალი ვაჭრობის შეთანხმებაზე ევროკავშირთან, ჩინეთთან, დიდ ბრიტანეთთან, არაბთა გაერთიანებულ საამიროებთან და სხვა ქვეყნებთან. მირიან გორგოძე აშუხებს ღონისძიებას, ის პირდაპირ ეთერშია. მირიან, ვინ ესწრება ფორუმს და რა არის მთავარი გზავნილი? ძალიან ბევრი დელეგატი ყავს თბილისის აბრეშუმის გზის ფორუმს, რომელიც დღეს ოფიციალურად უკვე გაიხსნა რამდენიმე წუთის წინ და შესაბამისად, როგორც უკვე აღნიშნეთ, თბილისში აბრეშუმის გზის ფორუმი საიუბილეოდ მეხუთედ იმართება 2015 წლიდან ყოველ 2 წელიწადში ერთხელ თბილისი მასპინძლობს ამ მნიშვნელოვან ღონისძიებას. 70-ზე მეტი ქვეყნიდან 2000-ზე მეტი დელეგატი მონაწილეობს და მიიღებს მონაწილეობას 2 დღის განმავლობაში ფორუმის საქმიანობაში. აქ არიან მაღალი რანგის პირები, ბიზნეს სექტორისა და საერთაშორისო ორგანიზაციების წარმომადგენლები, ასევე რეგიონის ქვეყნის პრემიერ-მინისტრები, ვიცე-პრემიერები, კონკრეტული დარგების მიხედვით, ასევე მინისტრები და მნიშვნელოვანი საერთაშორისო ორგანიზაციების წარმომადგენლები. დელეგატებს უკვე მიმართა ქვეყნის პრემიერ-მინისტრმა ირაკლი კობახიძემ, რომელმაც გარკვეულწილად გაიხსენა 10 წლის წინანდელი მოვლენები, როდესაც 2015 წელს თბილისში პირველად გაიმართა აბრეშუმის გზის ფორუმი. პრემიერ-მინისტრის განცხადებით, მაშინ მთავარი მიზანი იყო, რომ თბილისში გარკვეულწილად შექმნილიყო სივრცე შეხვედრებისთვის, თუმცა 10 წლის თავზე ფორუმი მნიშვნელოვან საერთაშორისო პლატფორმად იქცა, როგორც პრემიერ-მინისტრმა განმარტა და ეს არა მხოლოდ შეხვედრების ადგილია, უკვე არამედ კონკრეტული წინადადებების და გეგმების რეალიზების სივრცე. პრემიერ-მინისტრმა ასევე საკუთარ სიტყვაში გაამახვილა ყურადღება საქართველოს საინვესტიციო გარემოზე, საქართველოში არსებულ საინვესტიციო კლიმატზე და ხაზგასმით აღნიშნა ქვეყნის გეოგრაფიული მდებარეობა შუა დერეფნის კონტექსტში და ასევე განსაკუთრებით ხაზგასმით აღნიშნა ასევე ირაკლი კობახიძემ საქართველოს პარტნიორული და მეგობრული მჭიდრო ურთიერთობა რეგიონის ქვეყნებთან მიმართებაში. 2015 წელს, როდესაც ამ ფორუმს საფუძველი ჩაეყარა, ჩვენი მიზანი იყო შეგვექმნა პლატფორმა დიალოგისთვის. დღეს 10 წლის შემდეგ თბილისის აბრეშუმის გზის ფორუმი გაცილებით მეტია, ვიდრე უბრალოდ შეხვედრების ადგილი. ის იქცა რეგიონული და გლობალური თანამშრომლობის ქმედით ინსტრუმენტად, სადაც იდეები რეალურ პროექტებად გარდაიქმნება. განსაკუთრებით მიხარია, რომ დღეს ჩვენთან ერთად იმყოფებიან ჩვენი მეგობარი და სტრატეგიული პარტნიორი ქვეყნების, სომხეთისა და აზერბაიჯანის პრემიერ-მინისტრები. თქვენი აქ ყოფნა კიდევ ერთხელ ადასტურებს, რომ სამხრეთ კავკასიის ქვეყნებს გვაქვს საერთო ხედვა. ერთობლივი ძალისხმევით ვაქციოთ ჩვენი რეგიონი მშვიდობის, სტაბილურობისა და ეკონომიკური შესაძლებლობების სივრცედ. თბილისის აბრეშუმის გზის ფორუმი ყოველთვის იყო და იქნება რეგიონული დიალოგის უმნიშვნელოვანესი პლატფორმა. სიმბოლურია, რომ ეს ფორუმი იმართება საქართველოში, ქვეყანაში, რომელიც ისტორიულად იყო და რჩება აღმოსავლეთისა და დასავლეთის ცივილიზაციების დამაკავშირებელ ხიდად. საუკუნეების განმავლობაში აბრეშუმის გზაზე, რომელიც ჩვენს ქვეყნებს აკავშირებდა, მოძრაობდა არა მხოლოდ ვაჭრობა, არამედ კულტურა, იდეები და პროგრესი. დღეს, როდესაც სოფლიო ტრადიციული სავაჭრო გზებისა და მიწოდების ჯაჭვების გადაფასების, ახალი მარშრუტების ძიების პროცესია, ჩვენი ძალისხმევა მიმართულია მშვიდობის უზრუნველყოფისა და გამტკიცებისკენ. ეს აუცილებელი პირობაა, რათა საქართველო ვაქციოთ რეგიონის ეკონომიკური და ლოგისტიკური ცენტრის პარ ღერძად. ჩვენ გვჯერა, რომ მშვიდობა, სტაბილურობა და პროგნოზირებადობა უმთავრესი კაპიტალია, რომელიც ჩვენს პარტნიორებსა და ინვესტორებს შეგვიძლია შევთავაზოთ. ამასთან, საქართველოს უნიკალურ გეოგრაფიულ მდებარეობას ავსებს და აძლიერებს ჩვენი ხელისუფლების პროაქტიული საგარეო პოლიტიკაც. ჩვენ გვაქვს თავისუფალი ვაჭრობის შეთანხმებები, როგორც ევროკავშირთან, ისე ჩინეთთან, დიდ ბრიტანეთთან, არაბთა გაერთიანებულ საამიროებთან და რეგიონის სხვა ქვეყნებთან.
ჩვენ ვახორციელებთ მასშტაბურ ინფრასტრუქტურულ პროექტებს, ვაშენებთ ახალ პორტებს, ვახდენთ რკინიგზის მოდერნიზებას, ვქმნით ციფრულ და ენერგეტიკულ მაგისტრალებს, როგორიცაა შავი ზღვის წყალქვეშა კაბელის პროექტი, რომელიც რეგიონის განახლებად ენერგიას ევროპის ბაზართან დააკავშირებს. ეს ყველაფერი ქმნის უნიკალურ შეასრულობას ბიზნესისთვის. შუა დერეფანი აღარ არის მხოლოდ კონცეფცია, ის იქცა რეალობად, რომლის განვითარებასაც ჩვენ ყოველდღიურად უწყობთ ხელს. მაგრამ 21 საუკუნეში მდგრადი განვითარებისთვის აუცილებელია კავშირების ახალი განზომილებების ათვისება. ეს არის ენერგეტიკული დერეფნები, ციფრული მაგისტრალები და კაპიტალის თავისუფალი მოძრაობა. ამდენად ბუნებრივია, რომ დღევანდელი ფორუმის პანელური დისკუსიები სწორედ ამ საკითხებს ეძღვნება. გლობალური ვაჭრობის მომავალს, შუა დერეფნის პოტენციალს, ენერგეტიკულ ინტეგრაციასა და ციფრულ ტრანსფორმაციას. სწორედ ამიტომ მოხარული ვარ, რომ წლევანდელი ფორუმის ფარგლებში პირველად იმართება თბილისის ფინანსური სამიტი. ეს საეტაპო მნიშვნელობის სიახლე, რომელიც სინგაპურელ პარტნიორებთან ერთად ხორციელდება, ჩვენს დედაქალაქს ამკვიდრებს, როგორც რეგიონის ფინანსური და ტექნოლოგიური ინოვაციების ცენტრს. 10 წლის განმავლობაში თბილისის აბრეშუმის გზის ფორუმი უკვე გახდა დამაკავშირებელი რგოლი პოლიტიკასა და ბიზნესს შორის. აქ დაიბადა არაერთი ინიციატივა, რომელიც რეალურ პროექტებად გადაიქცა. ამის ნათელი მაგალითია წინა 2023 წლის ფორუმზე მიღწეული შეთანხმება საქართველოს, აზერბაიჯანისა და ყაზახეთის მიერ ერთობლივი სარგენიგზო კომპანიის შექმნის შესახებ. ჩვენი პარტნიორის აზიის განვითარების ბანკის 3 მილიარდიანი პორტფელი საქართველოში ასევე ამის დასტურია. დღეს შექმნილი სივრცეების შეხვედრებისთვის არის პირდაპირი მოწვევა ბიზნესისთვის, რათა ახალი პარტნიორული ურთიერთობები ჩამოყალიბდეს და ახალი წარმატებული პროექტები დაიგეგმოს. ჯერ ეს ორი დღე ახალი იდეების, პარტნიორების გაძლიერებისა და საერთო წარმატების დასაწყისი გახდება. ნაყოფიერ მუშაობას და წარმატებებს გისურვებთ. ფორუმის დელეგატებს ასევე მიმართეს სომხეთისა და აზერბაიჯანის პრემიერ-მინისტრებმა და მათ ზოგადად შეაფასეს ფორუმის მნიშვნელობა არა მარტო კონკრეტულად ინდივიდუალურად დამოუკიდებლად კონკრეტული ქვეყნებისთვის, არამედ ზოგადად რეგიონის მასშტაბით და რეგიონის კონტექსტში. მაგალითად, სომხეთის პრემიერ-მინისტრმა ნიკოლ ფაშინიანმა გაიხსენა, რომ პირველად 2 წლის წინ სწორედ თბილისში აბრეშუმის გზის ფორუმის ფარგლებში გაახმოვანა მან სამშვიდობო შეთანხმების დეტალები და ისაუბრა ამ სამშვიდობო შეთანხმების ხელმოწერის აუცილებლობაზე და ხელმოწერის ცერემონია კი გაიმართა რამდენიმე თვის წინ ვაშინგტონში და სომხეთისა და აზერბაიჯანის რეგიონში მშვიდობიანი თანაცხოვრობა პრემიერ-მინისტრის განმარტებით მნიშვნელოვანია არა მხოლოდ კონკრეტულად სამხრეთ კავკასიის რეგიონისთვის, არამედ ზოგადად მთელი მსოფლიოსთვის. თავის მხრივ რეგიონში არსებულ ქვეყნებს შორის მჭიდრო პარტნიორულ კავშირზე გაამახვილა ყურადღება აზერბაიჯანის პრემიერ-მინისტრმა და მან განსაკუთრებით გაუსვა ხაზი შემდეგ ფაქტს, რომ მნიშვნელოვანია ამ ქვეყნებს შორის დაკავშირებადობის გაზრდა და პარტნიორული ურთიერთობების გაღრმავება, რადგან მისი შეფასებით სწორედ ეს არის გარკვეულწილად წინაპირობა იმ საერთაშორისო პროექტების შეუფერხებლად განხორციელებისთვის, რომელსაც რეგიონის ქვეყნები ერთობლივად ახორციელებენ. აბრეშუმის გზის ფორუმი უკვე გახდა მნიშვნელოვანი პლატფორმა სხვადასხვა ქვეყნებისთვის, რომლებიც ერთმანეთს უზიარებენ ახალ იდეებს. ამ პლატფორმის შედეგად მოხდა მშვიდობის პროექტის ხორცშესხმა სომხეთსა და აზერბაიჯანს შორის, რაც მხარდაჭერის მექანიზმად გადაიქცა და მას ბევრმა საერთაშორისო პარტნიორმა დაუჭირა მხარი. ვაშინგტონის დეკლარაციის მეოთხე პუნქტის საფუძველზე შავი ზღვის რკინიგზაც გაიხსნება და გაზრდის სატრანსპორტო პოტენციალს. არა მხოლოდ სომხეთის, არამედ საქართველოსა და აზერბაიჯანის მიმართულებით. ეს სამშვიდობო დიალოგი, რომელიც დამყარდა სომხეთსა და აზერბაიჯანს შორის, დაალაგებს სამეზობლო ურთიერთობებს და სამხრეთ კავკასიას ყველაზე მიმზიდველ მარშრუტად გადააქცევს. ინფრასტრუქტურა ამ ქვეყნების ტერიტორიაზე გაიზრდება, კიდევ უფრო დაიტვირთება. საქართველომ, სომხეთმა და აზერბაიჯანმა ურთიერთობები უნდა განვავითაროთ და კაპიტალად ვაქციოთ რეგიონის სტაბილურობისთვის. დარწმუნებული ვარ, სამივე ქვეყნის ლიდერი ფლობს საკმარის ნებას, რომ უზრუნველყოთ ამ მიმართულებით განვითარება, კეთილდღეობა, მშვიდობა და ეკონომიკური ზრდა სხვა მეზობლებთან, პარტნიორებთან თანამშრომლობის გზით.
ყოველწლიურად თბილისი კიდევ უფრო შესანიშნავი ხდება, იზრდება და ვითარდება. ძალიან მნიშვნელოვანია წლევანდელი ფორუმის თემატიკა. ფორუმი იქცა პრესტიჟულ საერთაშორისო პლატფორმად, სადაც გლობალურ და საერთაშორისო საკითხებზე იცვლება იდეები. საუკუნეების განმავლობაში აზერბაიჯანი და საქართველო აბრეშუმის გზაზე ვითარდებოდნენ და თამაშობდნენ იმ ხიდის როლს, რომელიც ევროპას აზიასთან აკავშირებდა. დღეს აზერბაიჯანი და საქართველო წამყვან როლს თამაშობენ განვითარებაში და ისტორიული როლის შესრულებაში, რასაც ქვია ახალი მარშრუტი, რომელიც აზიას ევროპასთან დააკავშირებს. წლების განმავლობაში მეგობრული და სტრატეგიული ურთიერთობები, რომელიც ორ ქვეყანას გვაქვს, გადაიქცა რეგიონულ მოვლენად. ჩვენ არა მხოლოდ პოლიტიკურ ჭრილში, არამედ ენერგეტიკული, ეკონომიკური და სატრანსპორტო მიმართულებით ვთანამშრომლობთ. აზერბაიჯანსა და საქართველოს შორის სტრატეგიული პარტნიორობა უკვე არსებობს ენერგეტიკის სფეროში. ეს არის წარმატებული პროექტი, რაც რეგიონის საზღვრებს ცდება. ბაქო-თბილისიდან მესამე ლოკაციამდე მილსადენები ცხადყოფს ჩვენი ურთიერთობის ხედვის უზრუნველყოფას ევროპის მიმართულებით. აზერბაიჯანისა და საქართველოს აქტიური მონაწილეობით განხორციელებული პროექტი მნიშვნელოვან ასპექტად იქცა ევროპის ენერგოუსაფრთხოების კუთხითაც. ჩვენი მომხმარებელი 14 სახელმწიფოდან 10 ევროპულია, რისთვისაც მადლობას ვუხდით საქართველოს. ეჭვი არ გვეპარება, რომ ძლიერი თანამშრომლობა უზრუნველყოფს გრძელვადიან პარტნიორობას. ჩვენ მიგვაჩნია, რომ ახალი პროექტები განხორციელდება ლოჯისტიკისა და ტრანსპორტის მიმართულებით, რაც კიდევ უფრო გააუმჯობესებს ჩვენს რეგიონულ მნიშვნელობას. ჩვენ ვმუშაობთ იმისთვის, რომ ერთად მეტი შევქმნათ. ორი დღის განმავლობაში უმასპინძლებს თბილისი მეხუთე საიუბილეო ფორუმს ინვესტიცია დაკავშირებადობაში და ზრდა სტაბილურობაში. ეს არის საერთაშორისო ფორუმის მთავარი სლოგანი. დელეგატები ურთიერთობანი ფორუმის მიმდინარეობისას იმსჯელებენ დღეს ეკონომიკაში არსებული ახალი გამოწვევებისა და მათი გადაჭრის გზებზე და ფორუმის პარალელურად ასევე გაიმართება მნიშვნელოვანი პანელური დისკუსიები, გლობალური ვაჭრობა, ტრანსპორტი, ლოგისტიკა, შუა დერეფნის განვითარება, ენერგეტიკა, ციფრული ტრანსფორმაცია, ეს არის არასრული ჩამონათვალი იმ მნიშვნელოვანი საკითხებისა, რომელსაც განიხილავენ დელეგატები სწორედ ამ პანელური დისკუსიების დროს და მნიშვნელოვანია, რომ თითოეული დისკუსიის თუ ორმხრივი და მრავალმხრივი შეხვედრის ფორმატში საქართველოს ექნება შესაძლებლობა, რომ ქვეყანაში არსებული საინვესტიციო კლიმატის შესახებ თბილისში ჩამოსულ სტუმრებს დამატებითი ინფორმაცია მიაწოდონ. მადლობა მერიან გორგოძე საუბრობდა კურიერის ეთერში. პეტერ ფიშერთან დაკავშირებით გაჩენილი კითხვების შემდეგ გერმანიის ერთ-ერთი ყველაზე რეიტინგული პარტია ამჯერად არასამთავრობოების საქმიანობით ინტერესდება და ფედერალურ მთავრობას 9 ახალი კითხვით მიმართავს. ალტერნატივა გერმანიისთვის ითხოვს ინფორმაციას იმ არასამთავრობოებზე, რომლებსაც 2020 წლის შემდეგ გერმანიის მთავრობისგან ფინანსური მხარდაჭერა აქვთ მიღებული. რა ბიზნესს ემსახურებოდა, რა თანხები დაიხარჯა და რომელ პროექტებზე. გარდა ამისა, დეპუტატები ითხოვენ ინფორმაციას, რომელი ორგანიზაციები არიან დაახლოებული საქართველოს მთავრობასთან და ოპოზიციას და რა ფორმით არის გერმანიის საელჩო ჩართული ამ თანამშრომლობაში. ლელო ჯავახიშვილი მუშაობს ამ თემაზე, ის პირდაპირ ეთერშია. ლელო, გისმენთ. გერმანიის ერთ-ერთი ყველაზე რეიტინგული პარტია საკუთარ მთავრობას ამჯერად თხოვს პასუხს, რაში იხარჯებოდა წლების განმავლობაში გერმანელი გადასახადის გადამხდელების ფული საქართველოში. შესაბამისი სადეპუტატო კითხვები ბუნდესტაგში უკვე დარეგისტრირდა ალტერნატივა გერმანიისთვის. ინტერესდება კონკრეტულად რომელი ორგანიზაციები ფინანსდებოდნენ მათი ბიუჯეტიდან და რა მიზანს ემსახურებოდა მათი მხარდაჭერა მთავრობის მიერ. აინტერესებთ ისიც კონკრეტულად რომელი ორგანიზაციები იყვნენ დაახლოებული მათ შორის ქართულ ოპოზიციასთან. საქართველოში მოქმედი, რომელი არასამთავრობო ორგანიზაციები იღებენ ამჟამად გერმანიის მთავრობის მხარდაჭერას. GIZ-ის ან სხვა სახელმწიფო მექანიზმების მეშვეობით პირდაპირ თუ ირიბად. რა მიზნებისთვის და რა მიზნობრიობით ხდებოდა ან ხდება აღნიშნული ორგანიზაციების მხარდაჭერა. რაოდენობის ფინანსური რესურსებით ხორციელდებოდა ან ხორციელდება ეს მხარდაჭერა. გთხოვთ მიუთითოთ თანხები წლების მიხედვით დეტალურად. მონაწილეობს თუ არა გერმანიის საელჩო ან გერმანიის ელჩი GIZ-სა და საქართველოში მოქმედ არასამთავრობო ორგანიზაციებთან მხარდაჭერის ფორმატში და თუ კი რა გზით. ფედერალური მთავრობის მიერ პირდაპირ ან ირიბად მხარდაჭერილი რომელი არასამთავრობო ორგანიზაციაა დაახლოებული საქართველოს ოპოზიციასთან ან მთავრობასთან.
კითხვები, რომელიც გერმანიაში დაისვა, დიდი ხანია არსებობს საქართველოშიც არასამთავრობო ორგანიზაციების საქმიანობასთან დაკავშირებით, რომელთა შესახებაც ქართული ოცნება ხშირად საუბრობდა, რომ მათი დაფინანსება არ ემთხვეოდა გაცხადებულ მიზნებს. ქართულ ოცნებაში ამბობენ, რომ საკითხები, რომლითაც ალტერნატივა გერმანიისთვის დაინტერესდა, სავსებით ლეგიტიმურია, ისევე როგორც მათი კითხვები ელჩის საქმიანობასთან დაკავშირებით, საუბარია პიტერ ფიშერზე, რომელთან დაკავშირებითაც უმრავლესობა აქამდე საუბრობდა, რომ ის ხშირად არღვევდა ვენის კონვენციას და დიპლომატიურ ეტიკეტს და ხელს უწყობდა საქართველოში პოლარიზაციის გაღვივებას. ძალიან კარგია, რომ საქართველო არ არის და ჩვენი ხმები არ არის მარტო ამ საქმეში. ჩვენ ვერ ვიქნებით წარმატებულები და ამ კითხვებს ვერ გაეცემა პასუხი, თუ თავად გერმანელებმა არ დაუსვეს საკუთარ ხელისუფლებას ეს კითხვები. საინტერესოა გერმანიის ხელისუფლების პასუხი რა იქნება. როგორ ხედავენ ისინი რეალურად ყოფილი ელჩის საქმიანობას ჩვენთან. ფაქტი ერთია, რომ ამ ელჩს სამწუხაროდ ჰქონდა ძალიან ნეგატიური როლი საქართველოში პოლარიზაციის ხელშეწყობაში. და იმედია, რომ ეს ამას გადაიაზრებს, გაანალიზებს გერმანიის ხელისუფლება და შემდგომი ნაბიჯები, რასაც ისინი გადადგავენ, იმედია, რომ პირიქით შემოატრიალებს და დაუბრუნებს ჩვენ ზღვაუხრივ ურთიერთობებს იმ წერტილში, რასაც იმსახურებს ორ ქვეყანას შორის ურთიერთობები. თუ სხვას თხოვ გამჭვირვალობას, პირველ რიგში შენ უნდა იყო გამჭვირვალე. ეს იქნება პრევენციაც, რომ ფარულად არ მოხდეს რევოლუციური პროცესებისა და დესტრუქციული ქმედებების დაფინანსება უცხო ქვეყნებში. მეორე GIZ-ი რატომ? GIZ-ი იმიტომ რომ ეს ფინანსდება გერმანელი გადამხდელების ფულით. ეს არის ბიუჯეტის ფული. მათ ზოგადი ციფრები არ აინტერესებთ, აინტერესებთ კონკრეტული პროგრამები და რაში დაიხარჯა ეს ფული. ეს მოსალოდნელიც იყო, იმიტომ რომ ჩვენ დიდი ხანია ვაცხადებდით, რომ ის გაცხადებული მიზნები, რაც აქვთ ხოლმე ასეთი ტიპის ორგანიზაციებს, როგორც წესი არ ემთხვევა იმას, რისთვისაც ეს ფული იხარჯება. და უამრავჯერ დავწმუნდით იმაში, რომ რევოლუციური პროცესების განვითარებას, ხელშეწყობას და ანტიკონსტიტუციური ქმედებების დაფინანსებას ხმარდებოდა ყველაფერი ეს. ალტერნატივამ გერმანიისთვის არასამთავრობო ორგანიზაციებამდე პიტერ ფიშერის საქმიანობასთან დაკავშირებით მიმართა კითხვებით გერმანიის საგარეო საქმეთა სამინისტროს, რის შემდეგაც ელჩი საქართველოდან კონსულტაციებისთვის გაიწვიეს. მადლობა კურიერის პირდაპირ ეთერში ლელო ჯავახიშვილი იყო. მეორე დღე პოლიტიკური შეფასებების თემა წერილი, რომელიც პატიმარმა ზვიად ცეცხლაძემ ციხეში ევროკავშირის ელჩის ოფისისგან მიიღო. წერილს ხელს ელჩის ლატვიელი მოადგილე აწერს. ეს არის მისი პირადი ინიციატივა თუ საელჩოს პოზიცია იყო თუ არა პეტერ ფიშერი საქმის კურსში პატიმრისთვის წერილის გაგზავნის შესახებ. ამ კითხვებით კურიერმა ევროკავშირის არომადგენლობას მიმართა. წერილი ორგანიზაცია დაფიონმა გუშინ გამოაქვეყნა. ის 29 სექტემბრით თარიღდება. 4 ოქტომბრის არჩევნებამდე რამდენიმე დღით ადრე ციხეში გაგზავნულ წერილში ნათქვამია, რომ ევროკავშირის დელეგაცია ყურადღებით აკვირდება მიმდინარე პროტესტთან დაკავშირებულ სასამართლო პროცესებს. ქართულ ოცნებაში რადიკალიზმის ახალისებაზე საუბრობენ. დიპლომატებს ახსენებენ, რომ ზვიად ცეცხლაძე თბილისში მაიდნის სცენარის ერთ-ერთი ორგანიზატორი იყო. ამ თემაზე ნანა გოგატაძე მუშაობს, ის კურიერს უერთდება. ნანა, დეტალებს ვლდებით შენგან. წერილი უკვე ადრესატთანაა, რამდენიმე საათის წინ მიმართეთ შეკითხვებით ევროკავშირის წარმომადგენლობას, უფრო კონკრეტულად იმ წერილთან დაკავშირებით, რომელიც დიპლომატიურმა უწყებამ მსჯავრდებულ ზვიად ცეცხლაძეს სასჯელ აღსრულების დაწესებულებაში გაუგზავნა 29 სექტემბერს ადგილობრივი თვითმმართველობის არჩევნებამდე და ოპოზიციის მიერ დაანონსებულ საპროტესტო აქციამდე რამდენიმე დღით ადრე. ამ წერილს ხელს აწერს დიპლომატის მოადგილე და დავინტერესდით, იზიარებს თუ არა ამ შინაარსს თავად წარმომადგენლობა, თუ ეს არის მოადგილის პირადი პოზიცია, ასევე დავინტერესდით იყო თუ არა ინფორმირებული თავად ევროკავშირის ელჩი პაվել ჰერჩინსკი წერილის გაგზავნამდე და მის შინაარსთან დაკავშირებით, თუმცა პასუხები ამ დრომდე არ მიგვიღია. შეფასებები უკვე მეორე დღე აკეთება პოლიტიკურ სპექტრში, მაგალითად ქართულ ოცნებაში ამბობენ, რომ ეს წერილი არის მურგი დადასტურება იმისა, რომ ევრობიუროკრატები ახალისებენ ქვეყანაში ძალადობრივ პროცესებს და ცდილობენ, რომ ქვეყანაში განვითარდეს რევოლუციური სცენარი. განსხვავებული შეფასებები კეთება ოპოზიციაში, მიუხედავად იმისა, რომ ზვიად ცეცხლაძე ქართული სასამართლოს მიერ დამნაშავედ არის ცნობილი ჯგუფური მოქმედების ორგანიზებაში და ამ საქმის მასალების მიხედვით მისი საცხოვრებელი სახლის შრეკის დროს ამოღებულია არაერთი ნივთმტკიცებულება, ეგრეთ წოდებული
მოლოტოვის კოქტეილები და ასევე სხვადასხვა ატრიბუტები აქციისთვის საჭირო ხელისუფლების ოპონენტებს მიაჩნიათ, რომ ის არის უდანაშაულო და პოლიტიკური პატიმარი. ევროკავშირის წარმომადგენლობამ წერილი მიწერა კლასიკურ პოლიტიკურ პატიმარს. და ჩვენ ესეთ ევროპას ვხედავთ, რომელიც ადამიანის უფლებებს იცავს, რომელიც სიტყვისა და გამოხატვის თავისუფლებას იცავს და რომელიც ევროპული ღირებულებების დაცვაზეა ორიენტირებული. უკვე აღარც კი მინდა ვენის კონვენციაზე ვისაუბრო. ადამიანს, რომელსაც ბრალი წაუყენეს და გაასამართლეს, და ის არის კრიმინალი უკვე სასამართლოს მიერ ცნობილი. კაცი, რომელიც პირდაპირ გამოდიოდა და სოციალურ ქსელებში ახალს ასწავლიდა, როგორ დაემზადებინათ 1000 გვარის საშუალება, რომელიც ჩახერგავდა ქუჩებს, რაღაც ლურსმლებიან თოკებზე ლაპარაკობდა, რაღაც მავთუხლართებზე ლაპარაკობდა, ასევე ლაპარაკობდა იმ შუჩხუნებზე თუ მაშხალებზე, რომელიც უნდა დაეშინათ პოლიციისთვის. ასევე ქვების მომარაგებაზე, მოგერიებისთვის, თქვათ, პოლიციის საწინააღმდეგოდ. ახლა აი ასეთ ადამიანს რო განახლებებელ წერილს გავუგზავნი, ეს ხო ყველანაირ ფარგლებს ცდილდება. უკვე კომენტარიც კი აღარ არის საჭირო იმისათვის, რომ ისინი არიან პირდაპირ თანამონაწილეები და წამხალისებლები იმ რევოლუციური პროცესებისა და დესტრუქციული ქმედებებისა, რომელიც ხორციელდებოდა საქართველოში. ამიტომ ეს კიდევ ერთი დამატებითი მტკიცებულებაა იმისა, რომ ევრობიუროკრატია პირდაპირ არის ჩართული ყველაფერში, რაც საქართველოს წინააღმდეგ არის მიმართული. და ამას ახსნა არ აქვს და ვერც გამართლებას უპოვიან ვერასდროს. ევროკავშირის წარმომადგენლობას წერილით კურიერმა დღეს დილით მიმართა, თუმცა არც ერთ შეკითხვაზე პასუხი ამ დრომდე არ მიგვიღია. მადლობა, ეს იყო ნანა გოგადაძე. სახელმწიფოს კუთვნილი 9 მილიონამდე ლარის მითვისების ფაქტზე დაკავებულია ხელბურთის ფედერაციის ყოფილი პრეზიდენტი. საქართველოს პროკურატურა მის სამსახურებრივი მდგომარეობის გამოყენებით დიდი ოდენობით თანხის მითვისების ფაქტზე აიყვანა. კორუფციული დანაშაულის წინააღმდეგ ბრძოლის დეპარტამენტში გამოძიება აუდიტის სამსახურის ანგარიშის საფუძველზე დაიწყო. გამოძიების ინფორმაციით დაკავებულმა 2019-21 წლებში ფედერაციის კუთვნილი ბიზნეს ბარათების გამოყენებით ამ გაერთიანების ფული საბანკო ანგარიშებიდან ბანკომატების გამოყენებით გამოიტანა და მიისაკუთრა. ანუკა ბუავას აქვს მეტი ინფორმაცია, ის პროკურატურაში გამართულ ბრიფინგს ესწრებოდა, გისმენთ ანუკა. ხელბურთის ფედერაციის ყოფილ პრეზიდენტს ზურაბ კაკაბაძეს გამოძიება ედავება სამსახურეობრივი მდგომარეობის გამოყენებით დიდი ოდენობით თანხის უკანონოდ მითვისებას. საუბარია, როგორც აღნიშნეთ, 9 მილიონ ლარამდე თანხაზე, უფრო კონკრეტულად კი 404,496 ლარზე. რაც შეეხება თავად გამოძიების დეტალებს, ცოტა ხნის წინ დასრულდა პროკურატურაში ბრიფინგი და კორუფციასთან ბრძოლის დეპარტამენტის ხელმძღვანელმა თქვა, რომ გამოძიების შედეგად დადგინდა, რომ ზურაბ კაკაბაძემ 2019-21 წლებში ფედერაციის კუთვნილი საბანკო ანგარიშებიდან და ანგარიშების გამოყენებით სხვადასხვა ბანკომატიდან გამოიტანა ეს კონკრეტული თანხა და შემდეგ მიითვისა, რითიც საგამოძიებო უწყების ინფორმაციით მატერიალური ზიანი მიადგა თავად ფედერაციის ბიუჯეტს. რაც შეეხება თავად გამოძიების სხვა დეტალებს, როგორც პროკურატურაში გამართულ ბრიფინგზე ითქვა, ამ გამოძიებას საფუძვლად დაედო აუდიტის დასკვნა. საქართველოს პროკურატურის თანამშრომლებმა სამსახურებრივი მდგომარეობის გამოყენებით დიდი ოდენობით თანხის მართსაწინააღმდეგოდ მითვისების ფაქტზე საქართველოს ხელბურთის ეროვნული ფედერაციის ყოფილი პრეზიდენტი დააკავეს. საქართველოს გენერალური პროკურატურის კორუფციული დანაშაულის წინააღმდეგ ბრძოლის დეპარტამენტში აღნიშნულ ფაქტზე გამოძიება სახელმწიფო აუდიტის სამსახურის ანგარიშის საფუძველზე დაიწყო. ჩატარებული გამოძიებით კი დადგინდა, რომ დაკავებულმა ისარგებლა თავის სამსახურებრივი მდგომარეობით და 2019-2021 წლებში მის მფლობელობაში არსებული ფედერაციის კუთვნილი ბიზნეს ბარათის გამოყენებით საბანკო ანგარიშებიდან სხვადასხვა ბანკომატის მეშვეობით გამოიტანა და მართსაწინააღმდეგოდ მიისაკუთრა სახელმწიფოს კუთვნილი 464,496 ლარი, რამაც დიდი ოდენობით მატერიალური ზიანი გამოიწვია. დაკავებულს ბრალდება სამსახურებრივი მდგომარეობის გამოყენებით დიდი ოდენობის თანხის მართსაწინააღმდეგოდ მითვისების ფაქტზე წარედგინა, რაც სასჯელის სახედ და ზომად ითვალისწინებს 7-დან 11 წლამდე თავისუფლების აღკვეთას.
ხელბურთის ფედერაციის მოქმედი ხელმძღვანელობა ამბობს, რომ მას შემდეგ, რაც ახალი ხელმძღვანელობა მოვიდა ხელბურთის ფედერაციაში, მათ მოიწვიეს კერძო აუდიტი იმისთვის, რომ ყოფილიყო შესწავლილი გასული წლების საქმიანობა და შესაბამისად კერძო აუდიტის შემდეგ უკვე ფედერაციაში, როგორც ახლა ფედერაციის მოქმედ ადმინისტრაციაში ვიცე-პრეზიდენტი ამბობს, შემოვიდა სახელმწიფო აუდიტი, რომელმაც დაადგინა ის კონკრეტული დარღვევები, რაზეც ახლა საგამოძიებო უწყება საუბრობს. როგორც დღეს ფედერაციის ხელმძღვანელობა ამბობს, თანხა, რომელიც ზურაბ კაკაბაძემ უკანონოდ მიითვისა, მაშინდელი ბიუჯეტის დაახლოებით 50% შეადგენდა. ჩვენთვის რა თქმა უნდა ყველა დეტალი უცნობია, თუმცა როდესაც ჩვენ მოვედით ფედერაციაში ჩვენი გუნდით ვახტანგ მეიფარიანი როდესაც აირჩიეს ხელბურთის ფედერაციის პრეზიდენტად, შესაბამისად შემოვიყვანეთ აუდიტი, მერე ამას მოყვა კერძო აუდიტი, სახელმწიფო აუდიტი, შემდეგ სპორტის სამინისტროს სპეციალური აუდიტი და მათი საბუთების საფუძველზე დაინტერესდა პროკურატურა, აღიძრა საქმე, რამდენადაც ჩვენთვის ცნობილია, იყვნენ მოსული შესაბამისი ორგანოებიდან ფედერაციაში გარკვეული დოკუმენტაცია გამოითხოვეს და წაიღეს. 9 მილიონი ალბათ ნებისმიერი ფედერაციისთვის დიდი დანაკარგია. იმ პერიოდის დაახლოებით ზუსტად ხა ვერ გეტყვით, მაგრამ დაახლოებით ალბათ 40-50%. ხელბურთის ფედერაციის ყოფილ პრეზიდენტ ზურაბ კაკაბაძეს ბრალდება უკვე ოფიციალურად წარედგინა, მას სამსახურებრივი მდგომარეობის გამოყენებით დიდი ოდენობის თანხის უკანონოდ მითვისებას ედავებიან, შესაბამისად უახლოეს საათებში იმსჯელებს სავარაუდოდ სასამართლო მის აღკვეთ ღონისძიებასთან დაკავშირებით. მადლობა ანუკა ბუავა საუბრობდა საქმის დეტალებით პირდაპირ ეთერში. აჭარის მთავარი სამმართველოსა და საბაჟო დეპარტამენტის თანამშრომლებმა განსაკუთრებით დიდი ოდენობით ნარკოტიკული საშუალების შეძენა შენახვის და საქართველოში შემოტანის ბრალდებით თურქეთის მოქალაქე დააკავეს. ბრალდებული სარფის სასაზღვრო გამშვებ პუნქტში დააკავეს, ამოღებულია მეტამფეტამინი და კოკაინი. ნარკოდანაშაულის ფაქტზე ორი პირი დააკავა საპატრულო პოლიციამაც, ამოღებულია განსაკუთრებით დიდი ოდენობით ალფა პვპ და დაფასობისთვის საჭირო მასალები. ერთი დაკავებული უკრაინის, მეორე კი ბელორუსის მოქალაქეა. დანაშაულები 20 წლამდე ან უვადო პატიმრობას ითვალისწინებს. ქურდობა და ცეცხლსასროლი იარაღისა და საბრძოლო მასალის შენახვა შეძენა ტარება. ამ ბრალდებით დააკავეს ერთი პირი კახეთში. გამოძიების ინფორმაციით, ბრალდებული დედოფლის წყაროში დაეუფლა ერთ-ერთ ქუჩაზე განთავსებულ სამეთვალყურეო კამერას. ასევე ავტომატიდან ისროლა და შემთხვევის ადგილიდან მიიმალა. სროლის შედეგად არავინ დაშავებულა. ამოღებულია ავტომატი, ჭიდები და ვაზნები. ინვესტიციების მოზიდვით საქართველოს მთავრობამ მსოფლიოს საუკეთესო ხუთეულშია. კარგი მთავრობის 2025 წლის ანგარიშის ფარგლებში ჩენდლერის ინსტიტუტი ინვესტიციების მოზიდვის ინდექსს აქვეყნებს. საქართველოს მთავრობამ მაღალი შეფასება მიიღო და მსოფლიოში მეოთხე პოზიციაზე დაწინაურდა. უსწრებს დიდი შვიდეულის ყველა ქვეყანას, ევროკავშირის, შენგენის ზონისა და ნატოს წევრ 33 სახელმწიფოს. ინდექსი ეფუძნება საერთაშორისო სავალუტო ფონდის და Heritage Foundation-ის კვლევებს. ინვესტიციების მოზიდვის მიხედვით საქართველოს მთავრობა არის მსოფლიოს საუკეთესო ხუთეულში, მნიშვნელოვანი მიღწევა ქვეყნისათვის, დაწინაურდა მეოთხე პოზიციაზე, ეფუძნება კვლევა ჩენდლერის ინსტიტუტის კვლევა ეფუძნება ორ მნიშვნელოვან ანგარიშებას, საერთაშორისო სავალუტო ფონდის პირდაპირ უცხოური ინვესტიციების წმინდა შემოქმედების მაჩვენებელი, 5 წლიანი ანგარიშებით და ეს არის Heritage Foundation-ის ინვესტიციების თავისუფლების ინდექსი, რომელიც გარემოს იკვლევს, რამდენად თავისუფალია გარემო საინვესტიციო პროცესებისათვის. საქართველო არის გამორჩეული ქვეყანა ინვესტიციებისათვის, კაპიტალდაბანდებებისათვის. ჯანდაცვის მინისტრმა ლუგარის ცენტრში თურქ კოლეგას უმასპინძლა. მიხელ სარჯოლაძემ და ქემალ მემიშოღლუმ ინფექციური დაავადების კონტროლისა და საზოგადოებრივი ჯანდაცვის მიმართულებით თანამშრომლობის გაძლიერებაზე იმშელეს. აქცენტი გაკეთდა კოორდინირებულ მოქმედებებზე. საინტერესო იყო თვითონ ვიზიტი თავისი შინაარსით დახუნძლული, შეგვიძლია ასე ვთქვა, არაერთი მნიშვნელოვანი თემის განხილვის შესაძლებლობით ძალიან ახლო მომავალში კონკრეტული ნაბიჯების გადადგმა იგეგმება. აქ იგულისხმება როგორც ზოგადად მაგალითად სამედიცინო ტურიზმთან დაკავშირებული საკითხი, იმავდროულად სამინისტროების სისტემების ძალისხმევის გაერთიანება იმისთვის, რომ რაც შეიძლება მეტად ძლიერი იყოს ორივე ქვეყნის ჯანდაცვის სისტემა. პრაქტიკულად შეგვიძლია ვთქვათ, რომ არასდროს ისე ინტენსიური და ისეთი ნაყოფიერი არ ყოფილა თურქეთსა და საქართველოს შორის თანამშრომლობა და ურთიერთობა, როგორც ეს დღეს.
ბევრ სფეროში მნიშვნელოვანი პროგრესი გვაქვს მიღწეული, მათ შორის ჯანდაცვის მიმართულებით. ყოველთვის მზად ვართ საკუთარი გამოცდილება გავუზიაროთ საქართველოს ხელისუფლებას. დღეს ჩვენ ლაბორატორიას მოვინახულეთ. ეს იყო ძალიან კარგი და მეცნიერული გარემო. ასევე გვქონდა შეხვედრა საქართველოს პრემიერ-მინისტრთან, რომელმაც განაცხადა, რომ ხარს დაუჭერს ჩვენს ქვეყნებს შორის თანამშრომლობას. მინდა მადლიერება გამოვხატო ორივე ქვეყნის პრეზიდენტების მიმართ. ჩვენი ქვეყნების არსებული თანამშრომლობისთვის. გვსურს, რომ ჩვენი მეგობრობა და თანამშრომლობა იყოს მაგალითი მთელი რეგიონისთვის და მომავალში კიდევ უფრო განმტკიცდეს. თუშეთის მუნიციპალიტეტში სახალხო დამცველის მე-11 რეგიონული ოფისი გაიხსნა. გახსნის ღონისძიებაზე ლევან იოსელიანმა ისაუბრა ადამიანის უფლებების დაცვის კუთხით, რეგიონში არსებულ მდგომარეობაზე და ომბუდსმენის აპარატის საქმიანობაზე. ამ ეტაპზე სახალხო დამცველის ოფისები 11 სხვადასხვა ქალაქში მდებარეობს. ძალიან მიხარია, რომ გავხსენეთ მე-11 ოფისი თუშეთის მუნიციპალიტეტში, რომელიც მოემსახურება 5 მუნიციპალიტეტს, ეს არის თუშეთი, თიანეთი, მცხეთა, ყაზბეგი და ახალგორი. განსაკუთრებით მნიშვნელოვანი არის, რომ უკვე წარმომადგენელი გვეყოლება ადგილზე, რომელიც უშუალოდ იქნება ჩართული ყველა მუნიციპალიტეტის ადამიანის უფლებების სტანდარტის გაუმჯობესებაში, ცნობიერების ამაღლებაში და ადამიანებთან უშუალოდ ურთიერთობაში. ეს კიდევ უფრო გააძლიერებს ახალხო დამცველის წარმომადგენლობას მთელს ქვეყანაში და განსაკუთრებით აქ, სადაც საოკუპაციო ხაზის გასწვრივ ცხოვრობენ ჩვენი მოქალაქეები. შაჰედის ტიპის უპილოტო საფრენი აპარატები შეუტიეს რუსებმა კიევსა და ზაპოროჟიეს. გაჩნდა ხანძარი, დაიღუპა 2 და დაშავდა 10-ზე მეტი ადამიანი. აფეთქებები იყო ოდესის ოლქის საპორტო ქალაქ იზმაილშიც. კონტრშეტევებს განაგრძობს უკრაინაც. შტურმი იყო ბრიანსკის ოლქში მდებარე ქიმიურ საწარმოზე, სადაც სამხედრო ტექნიკისთვის საჭირო მასალები მზადდება. შეხვდებიან თუ არა ამერიკისა და რუსეთის პრეზიდენტები ერთმანეთს ბუდაპეშტში. ტრამპი ამბობს, რომ საბოლოო გადაწყვეტილებას 2 დღეში მიიღებს. ამერიკის პრეზიდენტმა განაცხადა, რომ უსარგებლო შეხვედრის გამართვა არ სურს. შეხვედრას, რომელიც სავარაუდოდ უახლოეს 2 კვირაში უნდა შედგეს, წინ უძღოდა 2 ქვეყნის პრეზიდენტების სატელეფონო საუბარი. როიტერი წერს, რომ პუტინმა ამერიკელ კოლეგას მიეწოდა არაოფიციალური დოკუმენტი, რომელშიც მშვიდობის მისაღწევად კონკრეტულ წინაპირობებს იმეორებს. კრემლი დონბასის რეგიონზე სრულ კონტროლს ითხოვს, რაც ეწინააღმდეგება ტრამპის შეთავაზებას, რომ კონფლიქტი არსებული ფრონტის ხაზით გაიყინოს. მედია კი წერს, რომ შეხვედრა ჩაიშალა, მიზეზი კი რუსეთის უარია შეწყვეტას ცეცხლი. ბუდაპეშტში სამშვიდობო სამიტის შესაძლო ჩაშლის შესახებ სოციალურ ქსელში წერს უნგრეთის საგარეო საქმეთა მინისტრი. სანამ სამიტი რეალურად გაიმართება, მოემზადეთ ყალბი ამბების ტალღისთვის. სამიტის დაანონსების მომენტიდან აშკარა იყო, რომ ბევრი ყველაფერს გააკეთებდა მის ჩასაშლელად. ომის მომხრე პოლიტიკური ელიტა და მათი მედია ყოველთვის ასე იქცევიან ისეთი მნიშვნელოვანი მოვლენების წინ, რომლებიც შესაძლოა გადამწყვეტი აღმოჩნდეს ომსა და მშვიდობას შორის, წერს პიტერ სიარდო. კულტურის მინისტრი იტალიაში სამუშაო ვიზიტის ფარგლებში ფლორენციის ხელოვნების ისტორიის ინსტიტუტის დირექტორს შეხვდა. ის გელათის რეაბილიტაციის საერთაშორისო მრჩეველთა საბჭოს ხელმძღვანელობს. ვიზიტის ფარგლებში თინათი რუხაძე ფლორენციის სან ჯოვანის ბაპტისტერიუმში მიმდინარე საკონსერვაციო სამუშაოებს გაეცნო. ამ პროექტ სპეციალისტების ის ჯგუფი ახორციელებს, რომელიც გელათის მოზაიკის კონსერვაციაზე მუშაობს. იტალიაში ვიზიტის ფარგლებში ძალიან საინტერესო შეხვედრა გქონდა. ფლორენციაში ბაპტისტერიუმში ადამიანების ჯგუფთან, რესტავრატორების ჯგუფთან, პროფესიონალების, რომლებიც აკეთებენ ასევე გელათის მოზაიკის რესტავრაციას. ბედნიერი ვარ, რომ ამ ადამიანებთან მოგვეცა საშუალება გქონდეს ის ურთიერთობა, რომ ჩვენი ქვეყნის საგანძურის ხვალიდელ დღეზე ისინი ზრუნავდნენ. მოვინახულეთ გარე და შიდა სარესტავრაციო სამუშაოები ბაპტისტერიუმში. ასევე დავათვალიერეთ ჩვენი ინსტიტუტი. მნიშვნელოვანი აღნიშნო მრავალი კავშირი, რომელიც ბაპტისტერიუმსა და გელათის რესტავრაციას შორის არსებობს, რომელშიც სამინისტროს მეშვეობით აქტიურად ვართ ჩართულები. მაგალითად, მთავარი რესტავრატორი ბაპტისტერიუმისა, რომელიც ახლა მოვინახულეთ, გელათის მე-12 საუკუნის ფრესკის მთავარი რესტავრატორია. მორგი არქეოლოგიური აღმოჩენა რუსთავში. სპეციალისტებმა რუსთავის ციხესიმაგრესთან მე-9 საუკუნეებით დათარიღებული ჯაჭვის პერანგი და მუზარადი იპოვეს. არქეოლოგების შეფასებით მუზარადი უნიკალურია, რადგან ის ამიერკავკასიაში ამ პერიოდის საბრძოლო დანიშნულების არტეფაქტებს შორის ერთადერთია. ექსპედიცია რუსთავის მერიის ორგანიზებით ივლისში დაიწყო. ზემოთ ვიღებთ ახალ დონეს და იმ დონესაც ვაგრძელებთ ახალ დონესაც და
ეს ახლა რასაკვირველია ნაწილი არის აღდგენა. აღმოჩენები კიდევ ერთხელ არის კარგი დადასტურება იმის, რომ ჩვენი ქალაქი არის დიდი ისტორიის ქალაქი და სწორედ ეს ექსპედიცია კიდევ ერთხელ მოგცემს შესაძლებლობას, როგორც ისტორია გავაცნოთ მთელ ქვეყანას, ჩვენი ქალაქის ასევე კონსერვაციაზე და კიდევ უფრო გრძელვადიან გეგმებზე ვიფიქროთ, როგორ შეუნარჩუნოთ ჩვენთვის ძალიან მნიშვნელოვანი ძეგლი ჩვენს ქალაქს და ჩვენს ქვეყანას. მნიშვნელოვანი არტეფაქტებია მოპოვებული, მათ შორის აუცილებლად აღსანიშნავია რკინის მუზარადი თავისი ჯაჭვის ნაშთებით. მას კიდევ ერთი დამატებითი ელემენტი შეემატა, ანუ სრული ჯაჭვის პერანგი ექნა აღმოჩენილი. მუზარადიც და ჯაჭვის პერანგი იშვიათად არის მოპოვებული არქეოლოგიურ გათხრებში.